ეგ თვითონ ის კაცი, ვინც უნდა რომ ეს არაბული ქალაქები შევქნათ საქართველოში, პირდაპირ იძახის კოსმოპოლიტური ცენტრები უნდა შევქნათ საქართველოში. ეშმაკი, შეჩვენებული ეშმაკი თავიდან ბოლომდე. და უნდათ რომ ჩვენი ხალხი მოატყუონ ფულებით. ფული ბაბაია, ბევრი ფულიო. აი ამით უნდათ რომ მოატყუონ. ამით უნდათ და ანტიქრისტეზე დაყვანი ახსენიონ ეშმაკზე. აი შორ ჩვენგან მთელი ერი ფეხზე უნდა დადგეს, რო ეს არ დაუშვას ქართველმა ხალხმა თავის ქვეყანაში, თორე გავნადგურდებით შვილებო. გავნადგურდებით, გაიარეთ იქ რა ხდება დავით აღმაშენებელზე. გაიარეთ რა ხდება რუსთაველზე, სულ მაგათ ხელშია ყველაფერი. ქართველს ეგონება უცხო ქვეყანაში თავის თავი რო გაივლის იქ. აი ეს განაპირობა ჩვენმაუდარდელობამ, ჩვენმა ჯაყოსხიზნობამ. აი თემურაზი როა და მისი ცოლი იქ. ეს ის წიგნი।